აგრძელებთ ვიდეო ინტერვიუების სერიას ქართულ-აფხაზური ურთიერთობებისა და კონფლიქტის ისტორიის და პოლიტიკის შესახებ და ჩვენი დღევანდელი სტუმარია დავით ჯიშკარიანი, ისტორიკოსი, რომლის მოსაზრებები და კვლევები ჩემთვის ყოველთვის ძალიან საინტერესოა და ღირებული და დიდ მადლობას გიხდი დავით აი ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუციისთვის, რომელიც ჩვენ გაქვს არაერთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ და სოციალურ საკითხზე. ჩვენი სერია, როგორც გითხარით, ეთმობა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებს, კონფლიქტის ისტორიას, მისი კრიტიკული გადააზრების მცდელობას და დღევანდელი ინტერვიუს სწორედ აი ამ საკითხებს გვინდა რომ დაუთმოთ. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ აქტიურად იყავით ჩართული არაერთი დიალოგის პროცესში აფხაზური საზოგადოების წარმომადგენლებთან და ბევრი გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით და ნამდვილად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც დღეს მინდა რომ დაგისვათ, ეს არის თავად აი ამ ფორმატებში, ხო, აი ამ დიალოგის პროცესში როგორ პრობლემატიზირდებოდა ისტორიოგრაფიის და ისტორიის საკითხი. რა არის ის მთავარი წუხილები, თქვა აფხაზური საზოგადოების მხრიდან, რომელიც მათთვის დომინანტურ ქართულ ისტორიას ან ისტორიოგრაფიას უკავშირდება და რა არის ის პასუხები, რასაც თქვენ როგორც პატიოსანი, ხო, მკვლევარი, ობიექტური მკვლევარი, მათ აი ამ წუხილებს პასუხობთ. რა იყო ის, ვთქვათ, მოსაზრებები თუ პასუხები, რომელიც თქვენ ქონდათ აი ამ კრიტიკაზე თუ წუხილზე? ხო, თამთა, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა საინტერესო საუბრების ციკლისთვის, რომელსაც თქვენ აკეთებთ. აქ არის მნიშვნელოვანი ერთი რამე, რომ ამ დისკუსიების ფორმატში ისტორია არა წარსული ზეხდება, ხშირად აპელირება, იმიტომ რომ ისტორიის ცოდნა და ისტორიული გაგებით პროცესებში კონფლიქტი სხვანაირად ჩანს, იმიტომ რომ კონფლიქტი რაღაც ისტორიული პროცესების შედეგია. აქ არის ხშირად საუბარი წარსულის ინტერპრეტაციაზე, რომელიც არის გამოწვეული დომინანტური ნარატივებით, როგორც საქართველოსში, ისევე უკვე აფხაზურ ისტორიოგრაფიაში. საუბრები ძალიან ხშირად ბევრია, მაგრამ არგუმენტაცია არ არის მყარი, ისევე როგორც არგუმენტაცია არ არის მყარი ქართული მხრიდან, რომლებიც ისტორიაზე აპელირებენ. ეს ტერიტორია ხო სულ ჩვენი იყო, მსგავსი ისტორიული კონცეფციაც არ არის ადეკვატური, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა პერიოდში გვახსოვს დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეულების საკუთრივ დღევანდელ საქართველოს ტერიტორიაზე. ამიტომაც ისტორია, ეს კონფლიქტები ზოგადად ისტორიით სულდგმულობს. იმიტომ რომ არც ერთ მხარეს, არც ქართულს და არც აფხაზურს არ გააჩნია მომავლის ხედვა. ეს მითოლოგიური ეს აფხაზეთის დამოუკიდებლობა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა ერთმანეთთან მოდის აბსოლუტურად რადიკალური ურთიერთობა აქვს და ორივე ეს ნარატივი სულდგმულობს ისტორიციზმით. სულდგმულობს წარსულის ერთგვარი ინტერპრეტაციით, რომელიც შორსა ისტორიოგრაფიის, ისტორიისგან, როგორც მეცნიერებისგან. აქედან გამომდინარე, ეს პრობლემები მუდამ იჭრება და რა თქმა უნდა ორივე მხარეს აქვს იმედგაცრუება, როდესაც ისტორია რეკონსტრუირდება სხვანაირად. აფხაზეთში დღესაც არიან ძალიან კარგი ადამიანები, რომლებიც ისტორიას სხვანაირად უყურებენ. ეს ისტორიის განსხვავებული შეხედულება არ ნიშნავს, რომ ისინი უარს ამბობენ საკუთარ პოლიტიკურ პროექტზე, მაგრამ წარსულს ადეკვატურად უყურებენ და აქვე გულწრფელი ვიქნები, მათთან უფრო ბევრი საერთო მაქვს ხოლმე ხშირად ამ საკითხებზე საუბრისას, ვიდრე დავუშვათ იმ ჩემს კოლეგებთან, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ. იმიტომ რომ ეს ადამიანები ინტელექტუალები არიან, შეუძლიათ კრიტიკულად და იუმორით შეხედონ წარსულს და ხანდახან რაღაცებზე კარგად ვიცინოთ. ამიტომ ეს დიალოგის პროცესში ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომაც ახლა კონკრეტულ საკითხებზე საუბარსგან ამ შეკითხვის ფარგლებში თავ შევიკავებ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, იქ ბევრ საკითხებზე განვიხილავთ და ხანდახან სასაცილოა, რომ ქართული და აფხაზური ისტორიოგრაფია, განსაკუთრებით გვიან საბჭოთა პერიოდში, დაობს ბერძნულ არქეოლოგიურ აღმოჩენებზე, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი
გაქართველება ან გააფხაზურება, მაშინ როდესაც ეს სასახად სხვა ეპოქის და სხვა ისტორიული პროცესების შედეგია. თუ რეტროსპექტივას გავაკეთებთ და მეოცე საუკუნეს ავიღებთ როგორც გარკვეულწილად მნიშვნელოვანი დაძაბულობების და ტრანსფორმაციების პერიოდს, რა არის ის მთავარი ისტორიული მოვლენები, პროცესები, რომელიც კონფლიქტზე ან ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებზე გავლენას ახდენდა? ვთქვათ, ეს არის მეოცე საუკუნის დასაწყისი და პირველი რესპუბლიკის პერიოდი, ეს არის სოვიეტიზაცია და ეს 20-იან წლებში უკვე საბჭოთა ნაციონალიზმისთვის ძალიან კონკრეტული ფორმებისა და პრაქტიკების მიცემა, თუ საბჭოთა კავშირის ნგრევა და სწორედ ეს კონფლიქტის ყველაზე ცხელი და მძიმე ფაზა, ხო, 90-იან წლებში. აი, თუ ამ ისტორიის პერიოდს გადავხედავთ ახლანდელი გადმოსახედიდან, აი, რა მთავარ ისტორიულ მოვლენებს გამოყოფთით, რომელიც მთლიანად ამ ურთიერთობებს მნიშვნელოვნად ხსნის? ქვენ ჩამოთვლიდან უმეტესობას მეორე ფლანგზე გადავიტანდი. მგონია, რომ ყველაზე მტკივნეული პროცესი, ისტორიული რამაც ეს კონფლიქტი გააღვივა, არის რამდენიმე. ეს არის მიგრაციები, არა მხოლოდ მეოცე საუკუნეში, არამედ მუჰაჯირობიდან დაწყებული, როდესაც მუჰაჯირობის შემდგომ უბრალოდ ტერიტორია არის ასათვისებელი, იმიტომ რომ აფხაზი მთავრების ნაწილმა ეს ტერიტორია ძალით, ზოგმა ნებით, ორივე კომპონენტი არსებობდა, დატოვა, შესაბამისად მაშინდელი ფეოდალური სტრუქტურის შესაბამისად დატოვა ეს ტერიტორია მათ დაქვემდებარებაში მყოფმა გლეხობამ და დანარჩენმა სოციალურმა ჯგუფებმა. ტერიტორია არის თავისუფალი და რუსეთის იმპერია აქ იწყებს სხვადასხვა ეთნი ხალხების ჩამოსახლებას. Ну, ამ შემთხვევაში არის ეს ბუნებრივი მიგრაცია მათთან ახლოს მდებარე სამეგრელოს სამთავროდან, იმიტომ რომ გაუქმდა ბატონყლობა 1864 წელს ჩვენთან ოფიციალურად და მეგრელმა გლეხებმა დაიწყეს აფხაზეთში უფრო ინტენსიურად გადასვლა, გარდა ამისა იჯარითაც ხშირად იყო მიწების აღება. ეს მიგრაცია მნიშვნელოვანი არის, მუჰაჯირობიდან ესეთი თვალნათელი ხდება. ამას ემატება მეორე მიგრაციები უკვე ეთნიკური ბერძნების და სომხების, რუსეთ-თურქეთის იმპერიისა და ოსმალეთის იმპერიის ომის შემდგომ. ასევე ჩდება სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფები აფხაზეთის ტერიტორიაზე საკუთრივ. რუსეთის იმპერია აქ ასახლებს აგრეთვე გერმანელებს და რეალურად აი ამ იმპერიის აფხაზეთის ეთნიკური პოლიტიკა არის სრულიად განსხვავებული. ეს მიგრაცია შემდგომში გრძელდება საბჭოთა პერიოდში. ამ მიგრაციას ერთი მხრივ აქვს ნამდვილად ეკონომიკური ასპექტები, იმიტომ რომ მოხდა კოლხეთის ჭაობის დახშობა, შესაბამისად სავარგული მიწები გაიზარდა. მეორე მხრივ და ამიტომაც მიგრაცია ბუნებრივია, ეს ის მიწა არის დასამუშავებელი და ასათვისებელი რესურსი ეკონომიკურად. მეორე მხრივ ეს არის ასევე უკვე საბჭოთა პერიოდში ესეთი ნაციონალიზმის გაგრძელება, რომ ეთნიკური დომინაცია შეიქმნას აფხაზეთის ტერიტორიაზე. ანუ მიგრაციები პირველია აფხაზურ ნაციონალურ იდენტობაში. მეორე პრობლემა, რაც ისტორიციზმს უკავშირდება, ეს არის ნესტორ ლაკობას პიროვნება, იმიტომ რომ აი ეს 20-30-იან წლებში საბჭოთა პერიფერიებში არსებული მართველები, რომლებიც რეალურად როგორც ისტორიკოსები ამბობენ, უმეტესობა მათგანს არათუ წაკითხული, კარგად გააზრებულიც კი არ ჰქონდათ მარქსიზმი და ეს თეორიული ჩარჩოები, რასაც მაშინდელი ხელისუფლება მათ უქადაგებდა, ამიტომ ერთგვარი ტრადიციული საზოგადოების რეინკარნაცია მოახდინეს თავიანთი ტრადიციული ყოფა ცხოვრებით და ჩაანაცვლეს ყოფილი თავადები უბრალოდ სოციალისტმა, ბოლშევიკმა არისტოკრატიამ. ნესტორ ლაკობა მნიშვნელოვანი ადამიანია, იმიტომ რომ მისი გაუგებარი სიკვდილის გამო თბილისში ის ეროვნულ გმირად იქცა შემდგომში მეხსიერების პოლიტიკის წყალობით. მას მიაწერენ იმას, რაც როგორი ადამიანის ის რეალობაში არისო. მნიშვნელოვანი არის აგრეთვე საგანმანათლებლო პოლიტიკა, ეს ეხება ორ კომპონენტს. ერთი არის 1927 წელს ლათინურ დამწერლობიანი, უკვე ლათინურზე იყო აფხაზური დამწერლობა გადასული, მისი ქართული შრიფტით ჩანაცვლება, ეს ხდება 1937 წელს. და მეორე მნიშვნელოვანი პროცესი არის 1944 წლის სასკოლო რეფორმა
რომელსაც გააჩნია ესეთი ბიუროკრატიული ახსნაც და ნაციონალური ახსნაც. ერთი არის სალსახარო ამ 54 წლამდე არსებული აფხაზურენოვანი სკოლები, რომელიც მე-7 კლასამდე თუ მე-8 კლასამდე აღარ მახსოვს, ისწავლებოდა საგნები აფხაზურად, არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ ეთნიკურად აფხაზ მოქალაქეებს შემდგომში მიეღოთ უმაღლესი განათლება. არიზლეო ფიზიკურად ეს ახალი ლიტერატურული ენა შექმნილი, არ არის ლიტერატურა თარგმნილი და ასე შემდგომ, და ეს პრობლემა იყო. მაგრამ ამ პრობლემას რამდენად უშველა იმან, რომ ეს სკოლები ქართულად გადაიყვანეს და რაღაც ორ დღეში მოხდა ამის გადაქართულება, ეს ალბათ პირდაპირ თუ ვიტყვით არ იყო სწორი, იმიტომ რომ ეს ამან არსებულ ნაციონალიზმში გააღვიძა კიდე უფრო მეტად დიდი პროტესტი უკვე თბილისის აი ამ პოლიტიკის მიმართ. აქედან გამომდინარე, ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი და მნიშვნელოვანი არის ჩვენ ცენტრსა და პერიფერიაში შორის ურთიერთობაზე საუბრობ და მნიშვნელოვანი არის, ვინ არის პოლიტიკურ ელიტაში ცენტრში და ვინ არის პოლიტიკურ ელიტაში პერიფერიაში. თუ ეს ორი ელიტა ერთმანეთთან ენა გამონახული და ჰარმონიული ურთიერთობა აქვს, პრობლემები არ არის. როგორც კი ჩდება რაღაც თუნდაც პიროვნული კინკლაობა, ეს პრობლემები უკვე აი ამ ინსტიტუციებს შორის არსებულ პრობლემებზე გადმოდის. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, რომ აი ესე იქნას მთლიანად რეტროსპექტიულად აღქმული ეს პროცესი. იმიტომ რომ ეს პროცესი არ არის, ეს პროცესი ხშირ შემთხვევაში, ეს კონფლიქტი არ არის ყოველდღიური კონფლიქტი იქ მოსახლე ადამიანებს შორის. რა თქმა უნდა, კონფლიქტი ყველგან ხდება, მათ შორის ერთი ეთნიკური ეთნოსის კუთვნილების მქონე ადამიანებს შორის, მაგრამ აფხაზეთში ეს კონფლიქტი საყოფაცხოვრებ ნიადაგზე ძალიან იშვიათად იყო და ეს უფრო მეტად აი ამ ჩვენს მიერ ჩამოთვლილმა ფაქტორებმა განაპირობა, როდესაც ელიტა ვერ გრძნობდა თავს კომფორტულად ცენტრთან ურთიერთობაში. აი 90-იან წლებს რომ ჩაუღმავდეთ, დავით, მე ბატონ გიორგი ანჩაბაძის მოგონებებს ვკითხულობდი, მას მნიშვნელოვანი როლი აქვს შესრულებული იმ პერიოდში, ხო, რაღაც ორივე საზოგადოებაში სწორი განწყობებისა და რაღაც მიდგომების შესაქმნელად და კონფლიქტის თავიდან ასაცილებლად, და ის ამბობს, რომ 90-იან წლებში რაღაც ეტაპზე, 80-იანების ბოლოს, ხო, როცა საქართველოში ესეთი მომრავლებული ეროვნული მოძრაობების სხვადასხვა გაერთიანებები არსებობდა, აფხაზური საკითხი არ იყო გარკვეული განხილვების ცენტრში, ეს ყოველთვის პერიფერიულ საკითხად რჩებოდა და თქვათ აი შემდგომში რაღაცა მოულოდნელად ხდება ამ საკითხის დასმაც და სრულიად გაუაზრებლად, და ის ხედავდა, რომ თქვათ ეროვნული მოძრაობის ლიდერებს ხშირად წარმოდგენაც არ ქონდათ იმ საზოგადოებაზე, ადგილობრივ წუხილებზე, და ეს გაუცხოება სოხუმსა და თბილისში ის ძალიან ძლიერი იყო. აი თქვენ როგორ უყურებთ 90-იან წლების ამ ეროვნულ მოძრაობებში, თქვათ მის პირველ ეტაპზე, აფხაზური საკითხის გააზრებას, რა ისტორიული წარმოდგენები იყო გავრცელებული თქვენი დაკვირვებით და თქვათ აი მერე როგორ იზრდება და როგორ ხდება ესკალაცია სიტუაციის მოულოდნელად? პირველ ყოვლისა, თავად ბატონ გიან ჩაბაძე არის ამ კონფლიქტის თვითონ მსხვერპლი. იმიტომ რომ ეს ერთი მხრივ აი აფხაზი, რომელიც ცხოვრობს თბილისში და უწევს ამ ყველაფერში ხარშვა და ის ხდება მისდაუნებურად აი ამის ცენტრში, ამ ყველაფერს ეპიცენტრში, იმიტომ რომ მეცნიერი კაცია მუშაობს, დისერტაციას იცავს, ან თავისი ცხოვრება აქვს და მე უწევ ეს ბედი იმის გამო, რომ აფხაზია ხდება აი ამ ყველაფრის ეპიცენტრში. ამიტომ რასაკვირველია, ის იმსახურებს პატივისცემას და მათ შორის პატივისცემას იმსახურებს მის შრომებისა და განსაკუთრებით აი მემუარების დაწერისათვის, რომელიც ძალიან ღირებული წყაროა. თუმცა აქ რთული არ დაეთანხო ბატონ გიას, იმიტომ რომ როგორ თბილისში, ანუ თბილისში მყოფ პოლიტიკურ ჯგუფებში აფხაზეთი იყო რაღაც ეს კურორტული ავტონომიური რესპუბლიკა. ზოგადად ეს კურორტის აღქმა დღემდე არის აფხაზეთის მიმართ. ადამიანები, ვინც არ არიან აფხაზეთიდან სამეგრელოდან, იმიტომ რომ ეს ორი მხარე ერთმანეთთან ახლოს არის, დანარჩენისთვის აფხაზი აი ყოველდღიურ აი ამ მეგან ნაციონალურ ნარატივს თუ გვერდზე გადავდებთ,
და გულწრფელები ვიქნებით. უმეტესობა აფხაზეთში ან კურორტ დამსვენებლად არის ჩასული, ან რაღაც ესეთი ზაფხულის არდადაგების მეხსიერება აკავშირებს მასთან. უმრავლესობას გულის ხო ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომაც დამოკიდებულებაც იყო ესეთი კურორტული და ეგონათ რომ ანუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული აქ არ მოხდება. მეორე მხრივ უნდა ვაღიაროთ რომ საკუთრივ აფხაზებიც კი ცხოვრობდნენ საბჭოთა სოციალისტურ საქართველოში, მაგრამ ამ საქართველოში რა ხდებოდა თბილისის ცენტრში არ იცოდნენ, იმიტომ რომ ეკონომიკურად აფხაზეთი უფრო მეტად კავშირში იყო დანარჩენ საბჭოთა კავშირთან ვიდრე თბილისთან. თბილისიდან კი რა თქმა უნდა ბიუჯეტი ყველაფერი თბილისიდან მტკიცდებოდა, მაგრამ აი დანარჩენი აქტივობა, ეს ტურისტი იქნება, ინდუსტრია იქნება, თუ რაც იქნება, ეს ყველაფერი არის მასში უფრო მეტად რუსეთთან და დანარჩენ საბჭოთა კავშირთან, ნუ შავიზღვისპირეთის საბჭოთა კავშირთან. აქედან გამომდინარე მთლიანობაში საზოგადოებას უბრალოდ არ ჰქონდა წარმოდგენა, რა პოლიტიკური პროცესები მიდის. აფხაზებს ჰქონდათ ესეთი შიშები, ქართველებს ჰქონდათ ასევე შიშები, ოღონდ იმისა, რომ აი რაღაცას დაკარგავენ. ეს არ არის ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი და გარდა ამის აფხაზური ნაციონალიზმი არ დაბადებულა სხვაგან თუ არა თბილისში. იმიტომ რომ ჩვენ თუ შევხედავთ აფხაზურ ისტორიოგრაფიას, ეს ისტორიოგრაფია არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული სკოლების შედეგი და აფხაზეთის როგორც მას ეხლა უწოდებენ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა, ესეც არის თბილისში მიმდინარე პროცესი, თბილისში არსებული პროცესების ექო. ასე უხეშად რო ვთქვა, გადაკოპირებულია ხშირში, აი მაგალითად აიდგილარას პროგრამა ძალიან გავს საქართველოში ესეთი ულტრანაციონალისტური პოლიტიკური გაერთიანებების პროგრამას. ისევე როგორც მათი პოლიტიკური ლიდერები, მაგალითად სერგეი შამბა, ვლადისლავ არძიმბა და დანარჩენები, ესენი აი თბილისის ინტელექტუალურ წრეებთან ძალიან დაახლოებული ადამიანები იყვნენ, ამიტომ აქ რა ხდებოდა, მათ ძალიან კარგად ესმოდათ. უბრალოდ აი ამ თბილისში მიმდინარე პროცესი ისინი სხვანაირად თარგმნენ, როგორც ნებისმიერი თეორია და პოლიტიკური პროცესი ითარგმნება სხვადასხვა სოციალური ჯგუფების მიერ განსხვავებულად, აფხაზურმა ეთნიკურმა ჯგუფმა ეს სხვანაირად თარგმნა თავიანთ რეალობასთან მიმართებაში. ამიტომაც აქ ერთი რამეა, მაგალითად როგორც ქართული ნაციონალიზმი გაურბის აღიაროს, რომ ის არის ჯერ რუსეთის იმპერიის, ხოლო შემდეგ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში არსებული ნაციონალიზმის შედეგი, და ეს სხვანაირად არ შეიძლება ყოფილიყო, და ეს ჩვენი პროვინციალური მიდგომების საკითხის მიმართ ზუსტად ამას შესაკუთარი ისტორიის აგრესიულ დავიწყებაში, ზუსტად იგივე სჭირთ აფხაზებსაც, როდესაც ისინი აგრესიულად ცდილობენ დაივიწყონ ის, რაც მათ აკავშირებდათ იმ სივრცესთან, რომელიც ხან სამეგრელო სამთავრო იყო, ხან იბერეთის სამეფო, ან ასე შემდგომ, ეს ისტორიაში ხმართ თუ ჩავალთ. ამიტომაც ხო 80-იან წლებში აი ამით სულდგმულობდა ეს ნაციონალიზმი, არარაციონალურად, ემოციურად, იმიტომ რომ ნაციონალიზმის ორივე მხარეს ეს იყო სრულად ემოციებზე აგებული განწყობები და არანაირი რაციონალიზმი მათ დისკურსში არ იქცა. აი თქვენ თქვით, რომ ესეთი აგრესიულად ვივიწყებთ ხო რაღაც ტიპის წარსულს, მათ შორის დღეს ქართულ საზოგადოებაში, მათ შორის ლიბერალურ წრეებში ძალიან აქტიურია საბჭოთა კავშირის ესეთი ცივი ომის დროინდელი ინტერპრეტაციები, ხო, მთლიანად ეს ტოტალიტარული პარადიგმით საბჭოთა კავშირის წაკითხვა და ხშირად ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებების და კონტექსტების უგულებელყოფთა. და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ვთქვათ აფხაზების მიმართ კრიტიკულად არის დანახული, ეს უკავშირდება თითქოს და თითქოს აფხაზებს არ სუნდათ საბჭოთა კავშირის დაშლა და იქიდან გამოსვლა, რომ ამგვარი მოძრაობები აფხაზეთში არ ჩანდა და ეს თითქოს რაღაცა მათი ბრალეულობაა ან ეროვნულ გამათავისუფლებელ ლუბრაცა ბრძოლაში და აი ამ დიდ მისიაში, ხო? თუმცა აქაც ჩვენ გვავიწყდება ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორები, სოციალური ფაქტორები, ის შიში, რომელიც თქვათ იგივე პერესტროიკის პერიოდში, ხო, რაღაცა სისტემის დასუსტებას უკავშირდებოდა და არ შეიძლება რომ თქვათ იდენტობით ან გარკვეული მისიით აიხსნას, ხო, ისტორიული პროცესები. აი როგორ იყო თქვათ მოლოდინების შიშები ან თუნდაც ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის მსგავსი ნიშნები აფხაზეთში ამ პერიოდში, როცა საბჭოთა კავშირი იშლებოდა?
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შიში, რომელიც მანამდე პოლიტიკურ ელიტას გააჩნდა, როგორც პოლიტიკურ, ისე სოციალურ ელიტას გააჩნდა, არის ერთი რამ, ვის ხელში აღმოჩნდება ეკონომიკური რესურსები. იმიტომ რომ ეკონომიკური რესურსების ფლობა მნიშვნელოვანი ძალაუფლებაა, უმნიშვნელოვანესი დღევანდელ რეალობაში. აფხაზების შემთხვევაში, აფხაზური ნაციონალიზმი არ არის შობილი მოსკოვთან დაპირისპირებაში. აფხაზური ნაციონალიზმი არის შობილი თბილისთან დაპირისპირებაში. ამიტომ თუ ჩვენი ნაციონალიზმი ამ შემთხვევაში ქართული ნაციონალიზმი და არა საქართველოს ამ შემთხვევაში ეს ქართული ნაციონალიზმია, იშვა პეტერბურგთან და შემდგომში მოსკოვთან დაპირისპირებაში და იქ პოლიტიკის ვერ შეთანხმებაში, აფხაზური ნაციონალიზმი თავიდან ბოლომდე იშვა თბილისთან კამათებში და აი ამ დაძაბულობაში. აქედან გამომდინარე ეს აქტორია. რაც შეეხება საბჭოთა ისტორიას, მნიშვნელოვანი არის ისტორიაში არა ის, რაც გვახსოვს, არამედ რა დავივიწყეთ. ამიტომაც და რაღაც ნებისმიერ საზოგადოებაში რაღაც ჯგუფები ცდილობენ რაღაც ნაწილის მუდმივად გაცოცხლებას. მე არ ვიცი რა იგულისხმება ლიბერალურ ჯგუფებში გულწრფელად კითხრათ, იმიტომ რომ მეც და თქვენც გარკვეულწილად კლასიკური გაგებით ლიბერალები ვართ. მაგრამ არის ერთი რამე, საბჭოთა წარსული საქართველოს ისტორიიდან ვერ წაიშლება. რამდენიცაც არ უნდა ვეცადონ, რამდენიც არ უნდა მოინდომონ, ისტორიის ამხელა, ისტორიის ესე აგრესიულად ამოგლეჯა არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ეს არ არის მე-17 საუკუნე, რომელიც ჩვენ არ გვახსოვს და თან აღმოსავლეთ საქართველო ირანის შემადგენლობაში და მეორე არის ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში. ეს საბჭოთა წარსული ეხლახან იყო, ბოლო-ბოლო ჩვენ ვართ პირველი თაობა, რომელიც შეიძლება დავიბადეთ ან მიჯნაზე გავჩდით საბჭოთა კავშირიდან, მაგრამ არ გვიცხოვრია საბჭოთა კავშირში. ამიტომაც ჩვენს წინ არსებულ ყველა თაობას აქვს კარგად ჩამოყალიბებული პირადი გამოცდილება საბჭოთა კავშირიდან. ჩვენ გვაქვს უკვე მათი მონათხრობის გამოცდილება. ამიტომ ამ პერიოდის ესე ამოშანთვა, რომ ეს ჩვენი ისტორია არ არის, არის ის დილეტანტიზმი. ეს დაბრუნდება აუცილებლად ისტორია უკან, ოღონდ დაბრუნდება სხვა ფორმებით. ზოგადად ეს აი თავად ხო როგორია 80-იანი წლების ბოლოს თავად აფხაზეთში განწყობები აი ამ სისტემის რღვევასთან, შიშებთან, მოლოდინებთან დაკავშირებით? აფხაზეთში ეშინიათ რა ხდება თბილისში. აფხაზეთის შიში უფრო მეტად არის განპირობებული თბილისში. პარადოქსია, ხო? საქართველო უყურებს რა ხდება მოსკოვს, და ეს არის მათი ყურადღების ეპიცენტრი და აფხაზურ ყველგან ნებისმიერ ჯგუფში იგრძნობა, რომ მოსკოვსკი არ თბილისს უყურებს. ანუ მათთვის თბილისი არის პოლიტიკური ცენტრი. ამიტომაც განწყობები არის იმის შესაბამისი, რაც ხდება თბილისში. მაგალითად, აფხაზური პარტიული ნომენკლატურა ინარჩუნებს საკუთარ აფხაზობას იმ ფარგლებში, რაც მათ ქონდათ საბჭოთა პერიოდში და კონფრონტაციაში არ შედის ქართულ პარტიულ ნომენკლატურასთან. ნუ ამ ნომენკლატურის წევრები არიან სერგეი ბაღაფშიც, ანქვაბიც და დანარჩენები ბევრი, ხო, კარგად იყვნენ წარმოდგენილი 80-იან წლებში უკვე საქართველოს კომუნისტური პარტიის აი ამ აპარატში ეთნიკური აფხაზები. და პირველი ვიოლინო აი ამ ნაციონალიზმში სრულდება ინტელიგენციის მიერ, ანუ ვლადისლავ არძიმბა და დანარჩენები, რომელიც ეხლა აფხაზურ ისტორიოგრაფიაში კი არის ნიველირებული, მაგრამ არ იყო ძალიან ატაცებული დანარჩენი აფხაზების მიერ ეს ვლადისლავ არძიმბას ეს განცხადებები. მაინც ესეთი ბიუროკრატები სხვანაირად აზროვნებენ ხშირ შემთხვევაში. ეს ატაცება და კონსოლიდაცია და აფხაზური ნაციონალიზმის გაძლიერება ცალსახად იქ დაიწყო 14 აგვისტოს შემდგომ. როდესაც ჯარმა, რომელსაც არ აქვს მნიშვნელობა რატო, რისთვის, ზვიადისტების თუ ვის დასაცავად და დასარბევად მიდიოდა, ამას განხილვას აღარ აქვს აზრი, ამ აქტმა აფხაზური ნაციონალიზმი და ყველა განსხვავებული იდეის მქონე ადამიანი გაერთიანა ერთი იდეის ირგვლივ.
ზუადისტები ახსენენ და ალბათ გვერდსვერაუალთ ზუად გამსახურდიას ფიგურას ამ პერიოდში, ხო, რომელსაც პრინციპში არაერთი პრობლემური გადაწყვეტილება და განცხადება ეკუთვნის, ეს იქნება აფხაზებთან მიმართებით, ოსებთან მიმართებით, სხვა ეთნიკურ ჯგუფებთან მიმართებით, ხო, იმიტომ რომ ეს პერიოდი სწორედ ეთნონაციონალიზმისა და შოვინიზმის აღზევების, ხო, ძლიერი ტალღა, რომელსაც დღეს ქართულ საზოგადოებაში, ხო, აქტიურად ვაკრიტიკებთ და რაღაცნაირად ცდილობთ რომ გადავიაზროთ. თუმცა მას ეკუთვნის გარკვეული დათმობებიც, ხო, ვთქვათ იგივე კვოტირების სისტემასთან დაკავშირებით, აფხაზებთან მიმართებით. ხო, ნუ აი ისო პრობლემურ ასპექტებს რო შევეხოთ, ვთქვათ იგივე ინგოროყოს თეორიის გაცოცხლება და პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება ასევე მისახელს უკავშირდება. ხო, აი თქვენ მის როლს აი ამ კონფლიქტის საწყის ეტაპზე როგორ ხედავთ და დღევანდელი განმასახედიდან როგორ შეფასებას უკეთებთ? ერთი პერიოდი, როდესაც ამ საკითხებს სწავლობდი, მე გონა რომ ეს მარტო საქართველოში ხდებოდა, ესეთი ნაციონალიზმი, და მე გონა რომ ქართული ნაციონალიზმი რაღაც უნიკალური ნაციონალიზმი იყო ამ თვალსაზრისით. მაგრამ მე რომ გადავხედე რა ხდებოდა ჩვენს მეზობლად სომხეთში, აზერბაიჯანში, ჩრდილო კავკასიის რესპუბლიკებში, აღმოჩნდა რომ ეს ნაციონალიზმი იდენტურია თავისი მოქმედებით. რა თქმა უნდა, შინაარსი იცვლება, მაგრამ ეს სტრატეგია ყველა ნაციონალიზმის იდენტურია. ზვიად გამსახურდიას ძალიან საინტერესოა აქ მისი პირადი გამოცდილება არის და პირადი სივრცე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მისი მამის მეგობარია პავლე ინგოროყვა. კონსტანტინე გამსახურდია ნაწარმოებებში აფხაზების მიმართ რაღაც ეს ზეაღმატებული დამოკიდებულება გააჩნია, ხო, ესე იგი დავუშვათ აი მთვარის მოტაცებაში და იგი ასე შემდეგ, ეს აფხაზები აი რაღაც რაინდებად წარმოჩენილნი, რომლებიც რეალურად არ შეიძლება ესეთი იყოს ერი, ხო, ეს რაინდი შეიძლება იყოს ის ხალხი, ვისაც ის წერს, მაგრამ დანარჩენი ადამიანები ვერ იქნებიან, ხო, ან საზოგადოებაში ყველა რაინდი არ არის ეს, არც ათასობით პატრიოტი შეიძლება არსებობდეს. აქედან გამომდინარე, ზვიად გამსახურდიას ჰქონდა მსგავსი წარმოდგენები ამ აფხაზეთში. აქ არის მეორე თემა მნიშვნელოვანი, რომ ზვიად გამსახურდია და ვლადისლავ არძიმბა ერთმანეთის ოპონენტები იყვნენ არა მხოლოდ როგორც პოლიტიკოსები, არამედ როგორც ფილოლოგებიც. იმიტომ რომ ორივენი არიან აი ამ ნაციონალიზმით გაჯერებულები. ხო, ერთი თუ წერს აი ქართველი ერის სულიერ მისიას, დავუშვათ ვლადისლავ არძიმბა, აფხაზი ერის წარმომშობა ჩააქვს ძალიან ღრმად, რამდენიმე ათასწლეულით დაბლა და ცდილობს რომ დაამტკიცოს რომ აფხაზი ეთნოსი აქ განუწყვეტლივ ცხოვრობს აი ამ ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ისინი იდეოლოგიურადაც ვერ თანხმდებიან, ან ისინი არიან ერთ თეორიულ ჩარჩოში და განსხვავებულად აზროვნებენ ამ კუთხით. პლუს ამას ზვიად გამსახურდიას ეს ემოციური მიმართვები ხშირად ახასიათებს, ეს ადამიანი არ გამოირჩევა ესეთი პოლიტიკური ხედვებით, იმიტომ რომ ნუ იმ პერიოდში პოლიტიკური ხედვების მქონე ადამიანი ვერ შეძლებდა იმის მობილიზებას, რასაც ზვიად გამსახურდია მისი ემოციური გამოსვლებით ახერხებდა. ემოციურ გამოსვლას ბუნებრივია რაციონალიზმი ცოტათი ახლავს. ეს იმ ეპოქის შვილია, საპროტესტო მოძრაობების შვილი. რასაკვირველია, ეს განცხადებები ჩრდილო კავკასიაში არის მათი სამშობლო და წავიდნენ იქ, რომელიც იმეორებს პავლე ინგოროყვას მოსაზრებას, რომელსაც დიდი განხილვები მოყვა 50-იან წლებში და სხვათა შორის ცალსახად უნდა აღინიშნოს ერთი რამ, რომ საქართველოს სამეცნიერო საზოგადოება პავლე ინგოროყვას ეს მოსაზრება 40-იან, ჯერ 59-ში, ხოლო შემდგომში 54-ში გამოცემული არ მიიღო დიდად თქვეს, რომ ეს ესე არ არის. ამიტომაც თუ არასწორია შეფასება, რომ ეს იყო ასეთი დომინანტური დისკუსია, ეს დომინანტური დისკუსია არ ყოფილა, ეს არის პავლე ინგოროყვას მოსაზრება, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში აკადემიურ წრეებში უბრალოდ არც ახსენებდნენ და უბრალოდ გვიან იქნა მისი გამო ინსტრუმენტალიზაცია ამ 80-იან წლების ბოლოს, მოხდა მისი ინსტრუმენტალიზაცია. აქედან გამომდინარე, მე პავლე ინგოროყვას თეორიასაც ვერ უწოდებდი, იმიტომ რომ მგონია რომ ეს მაინც მოსაზრება, იმიტომ რომ იმ წიგში, სადაც მან ეს მოსაზრება ჩამოაყალიბა, მთავარი გიორგი მერჩულეა და არა აფხაზთა ეთნოგენეზი და მიგრაციები საკუთრივ აფხაზეთში.
ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ვთქვათ, ქართული და აფხაზური ნაციონალიზმი რაღაცნაირად გავდა ერთმანეთს, აირეკლავდა ერთმანეთს ამ ერთმანეთთან დაძაბულობაში წარმოიშობა და თუმცა უნდა ვახსენოთ, რომ ამ ნაციონალიზმების ჩამოყალიბება ხო საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკისა და თეორიის გავლენის ქვეშ ხდებოდა, ეს იქნებოდა საბჭოთა ეთნოგრაფია თუ პოლიტიკა, რომელიც ნამდვილად იდგა ერთის მხრივ ხვაიმ კორინიზაციის პრინციპზე, რომელიც კონკრეტულ ერებს და ხალხებს კონკრეტულ საზღვრებში და ტერიტორიებში მონიშნავდა და ამაგრებდა და რომელიც გარკვეულ იერარქიებს ქმნიდა სხვადასხვა ხალხებს შორის. ხო, ორი ძირითადი მოტივი ჰქონდათ ბოლშევიკებს ამ პერიოდისთვის. ერთი მხრივ ეს არის თქვათ მოდერნულ ერში სხვადასხვა ხალხების გაერთიანება, იმიტომ რომ თქვათ საბჭოთა სიფრთეში არაერთი ხალხი იყო, რომელიც გვაროვნული ფეოდალური წყობილებით წყობილებაში არსებობდნენ, ამიტომ მათთვის ეს მოდერნიზაციისთვის მნიშვნელოვანი პროცესი იყო და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს უკავშირდებოდა უკვე მარქსისტულ მოძღვრებას და სოციალიზმის მშენებლობას და მათი აზრით თქვათ დიდ ერებს ცენტრალური მართველობით უფრო მეტად შეეძლოთ თქვათ აი ამ პროცესის დაჩქარება, ხო, საბოლოოდ. აი ეს თეორია და ამავდროულად პოლიტიკა, საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკა როგორ გავლენას ახდენდა ქართულ და აფხაზურ ნაციონალიზმზე და რა არის აი თუ ძალიან სქემატურად გამოვყოფთ გამეორება და არეკვლა უკვე ხო საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ დამოუკიდებელი ხო გულისხმობა ქართულ და აფხაზურ ნაციონალიზმში აი ეს არეკვლა სწორედ საბჭოთა ნაციონალური წარმოდგენებისა და თუნდაც ეთნოგრაფიის. ნუ ამის ყველაზე კლასიკური მაგალითი არის გალის რაიონის მოსახლეობას როგორ ექცევა ახალი აფხაზური ელიტა, როდესაც სრულიად იგნორირება ხდება მათი ეთნიკური კუთვნილების, ნაციონალური იდენტობის და ასე შემდგომ და ხდება მათი ხელოვნური კონსტრუირება, მცდელობა იმისა, რომ ისინი გახადონ გააფხაზონ პირდაპირ, რო ვთქვათ. თუმცა ეს საბჭოთა ნაციონალური პოლიტიკა ბევრი ერისთვის, როგორც აღნიშნეთ, იყო ნაციონალიზმის საფუძველი, იმიტომ რომ მანამდე ეს ხალხი არ ცხოვრობდა ნაციონალურ სახელმწიფოში. ნუ ამ კუთხით ქართული ნაციონალიზმი ძალიან დაწინაურებული იყო, იმიტომ რომ მაგალითად 1860-იან წლებში პრესაში საქართველოში იყო დისკუსია იმაზე, ქართული კულტურა ევროპულია თუ აზიური. ეს აქნიშნავს უკვე განათლებული ხალხი არსებობს, უნივერსიტეტი არის, უნივერსიტეტ დამთავრებულები, თეორიები იციან ევრო და ესეთი გამიჯნაც და ეს რუსეთის იმპერია ამ პერიოდში ეს ამ ევროპული სახელმწიფოების ნაწილი. Ну, აფხაზეთში ეს 70-იან წლებში, როცა აქ ეს დისკუსიები მიდის, აფხაზეთში ესეთი ეგზისტენციური პრობლემები უდგას, ეს არის მოჰაჯირობა, აფხაზური პოლიტიკური ელიტა, რომელიც ცენტრალიზირებული არ არის და ერთმანეთის ეომებიან, ამიტომ რა თქმა უნდა, აქ ასიმეტრიულობა ცალსახა არის. თან თუ იმასაც დავამატებთ, რომ მაინც სამეფო ნიშნავს, რომ ცენტრალიზებას საზოგადოება შეჩვეულია და იერარქიაზაციას, ბუნებრივია რაღაცები სხვანაირად ხდება ამა თუ იმ საზოგადოებაში, მაგრამ აი ეს აფხაზური საბჭოთა ნაციონალიზმი არის ის ნაციონალიზმი, რის გამოც ომი დაიწყო აფხაზეთში. საბჭოთა ნაციონალიზმმა მიიყვანა ყველაფერი აი ამ დაძაბულობამდე, განსაკუთრებით არა პირველი თაობის ადამიანებმა, ვინც ამ ეთნოგრაფიაში იყვნენ ჩართული, არამედ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც 60-იან და 70-იან წლებში დაიწყეს 20-იანი ტექსტები, 20-იან წლებში შექმნილი ტექსტების განსხვავებული ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ მათ აქვთ უკვე მოდერნული ნაციონალიზმი, აღიქვამენ ამ ტერიტორიასთან და აღიქვამენ გრძელვადიან პერსპექტივაში და ხდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ხდება წარსულის ამოგდება. ანუ ეს წარსულის ამოგდება ამიტომ არის საშიში, რომ საბჭოთა ნაციონალიზმმა ამოაგდო მე-19 საუკუნე და აქ არსებული პროცესები ყოველდღიური აზროვნების სივრციდან, რასაკვირველია, ვიღაცებმა იცოდნენ და ამის გარეშე შეუძლებელია, მაგრამ საზოგადოება საჯარო სივრცეში ამის შესახებ აღარ იყო საუბარი და აფხაზურმა ნაციონალიზმმაც ეს თავისი წარსულის ინტერპრეტაცია დაიწყო უკვე ასე ვთქვათ აფხაზურად სკოლა დამთავრებულ
აი ამ აფხაზური ჩამოყალიბებული ნაციონალიზმის პერსპექტივით ინტერპრეტაცია ყველაფრის და რა თქმა უნდა ამ პერსპექტივით წარმოდგენილი წარსული არ არის ისტორიასთან კავშირში და შენ აუცილებლად გჭირდება აქ მტერი, რომელიც ჩვენს ნაციონალიზმს განაპირობებს და აქ უკვე აფხაზურმა ნაციონალიზმმა თავდაპირველად პირდაპირ არ არის თქმული, მაგრამ ირიბად იგრძნობა, რომ ეს არის ისევ და ისევ თბილისი და დანარჩენი საქართველო, ხოლო ქართულმა ნაციონალიზმმა რა მტერი ერთი პირობა ჰქონდათ ეს ოსმალეთი და სპარსეთის იმპერია, მაგრამ მათთან ერთად ყოველთვის იყო კოლონიური რუსეთი, როგორც მას ეწოდებოდნენ. მე აღარ იყო, მაგრამ 90-იან წლებში, 80-იან წლების ბოლოს ისევ დაბრუნდა ეს კონცეფცია. როგორ ფიქრობ, დავით, ან თვითონ ამ ნაციონალიზმის გადააზრებას და ისტორიის კრიტიკულ გადააზრებას აქვს დღეს პოლიტიკური პოტენციალი ქართული და აფხაზური საზოგადოებისთვის, თუნდაც კონფლიქტების ტრანსფორმაციის მიმართულებით? ხო, დღეს კიდევ შემორჩა ისტორიის კრიტიკულ წაკითხვას რესურსი ეს იმ პირობებში, როდესაც ამ საზოგადოებების დაშორება გაღრმავებულია, აფხაზეთში ანექსიური პროცესები აგრესიული გახდა, განსაკუთრებულად ბოლო წლებში, და რეალურად ქართული საზოგადოებისთვისაც ეს რეგიონები, იქ ცხოვრები ადამიანები სრულიად უხილავები არიან. ჩვენ აღარ ვიცით ეს საზოგადოებები როგორ ვითარდება, არის მათი წუხილი, ინტერესები, მისწრაფებები, ხო, რა განვითარების დინამიკა აქვთ, თუნდაც იმიტომ რომ ძალიან ხშირად მეჩვენება, რომ თქვათ აი ორივე რეგიონს, კონფლიქტის რეგიონს ხედავთ როგორც ადგილებს, სადაც არ არსებობს განვითარება, არ არსებობს დინამიკა, შიდა წინააღმდეგობები და თითქოს ესეთი ბრმა ინსტრუმენტები არიან ისინი რუსეთის ხელში დღეს, მაშინ როდესაც შეუძლებელია რომ საზოგადოებები ესე ვითარდებოდნენ, ხო, მითუმეტეს რომ ჩვენ საერთო ისტორიულ კონტექსტში ვითარდებოდით და რაღაცნაირად ეს ყველაფერი ჩვენს გვეხება, ხო, და ნამდვილად ძიმე პერიპეტიები, ისტორიული პერიპეტები გადავიარეთ ბოლო წლებში. აქვს არა ისტორიას პოტენციალი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ხო, ისტორია ამ შემთხვევაში არ გამოდგება ამ პრობლემის მოსაგვარებლად, იმიტომ რომ ასიმეტრიულია მდგომარეობა აფხაზეთსა და საქართველოს შორის, იმიტომ რომ დავუშვათ, თუ სოხუმში ისტორიის ინტერპრეტაციის გამოშელება ადამიანი დასაჯონდა მას, აი იქ რამდენიმე სკანდალი იყო სხვადასხვა ისტორიული ინტერპრეტაციის გამო, რომელიც საქმე სასამართლომდე მივიდა. საქართველოში ეს რაღაც Facebook ლანძღვაგინებას და მაქსიმუმ რაღაც კონტრსაჯარო ლექციებით შემოიფარგლება და ეს კარგია. უმჯობესია რომ ესეთი რეაქციებიც არ იყოს წარსულის მიმართ. მაგრამ აი ესეთი საერთო წარსულზე საუბარი, რომ მაშინ როდესაც აფხაზურ სკოლის ისტორიის სახელმძღვანელოებში ქართული საქართველოს სამეფო სამთავროებთან ურთიერთობების პერიოდიც კი ძალიან შემცირებულია. 91 წელს დაწერებულ წიგში იქ იყო საკმაოდ დიდი მასალა მოცული, ეხლა ეს მასალა არის მინიმუმამდე დაყვანილი, უბრალოდ იქ სადაც გვერდს ვერ აუვლიან, მხოლოდ ამიტომ წერენ. და ძირითადი ნარატივი აფხაზური ისტორიული სახელმძღვანელოების არის, რომ აი რა, როგორი ძიმე ბრძოლები გადაიტანეს მათ საქართველოსთან და არსებული ნარატივით აფხაზეთში მცხოვრები ეთნიკური ქართველები ესენი არიან მეხუთე კოლონა. ამიტომ მსგავსი ნარატივით გაზრდილი თაობისათვის, რა თქმა უნდა, ეს შემოთავაზება, რასაც თქვენ ამბობთ, კრიტიკულად გაიაზრო, ეს ნიშნავს, რომ მათ იდენტობა უნდა გაიაზრონ ხელახლა. ეს ძალიან რთული პროცესია. ეს არ ნიშნავს, რომ რაღაც ცუდი ხალხია, არა, პირიქით, უბრალოდ ეს ძალიან რთულად წარმომიდგენია. ზოგადად მიმაჩნია, რომ კონფლიქტის დაწყება იყო პოლიტიკური პრობლემა და თუ კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე მიდგება საქმე, აქაც პოლიტიკოსებმა უნდა ივარკონ, იმიტომ რომ ეხლა არის მდგომარეობა ისეთი, რომ პოლიტიკოსები ორივე მხარეს არიან ჩუმად და ყველამ დაიწყო საუბარი წარსულზე და გონიათ, რომ წარსულით ისინი შეძლებენ მომავლის პროექტის შენებას და ვერ შეძლებენ. წარსული კარგია იმისთვის, რომ გავიგოთ როგორ მოведით დღემდე. დღეს იქით რა იქნება? ამას განაპირობებს დღევანდელი მოცემულობა და დღევანდელი მოცემულობა არის ცარიელი. ამიტომაც მოდით წარსული დავტოვოთ წარსულზე, როგორც ნიჩი ამბობდა და ეს მნიშვნელოვანია, გავიგოთ და მომავალზე უნდა იფიქრონ პოლიტიკოსებმა.
დიდი მადლობა, დავით. Ძალიან საინტერესო საუბარი ქონდა, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები გაიხსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ინტერპრეტაციული ჩარჩო, რომელიც თქვენ ქონდათ. დარწმუნებული ვარ, რომ ქართული საზოგადოებისთვის და აფხაზური საზოგადოებისთვისაც ეს დისკუსია საინტერესო იქნება, მით უფრო რომ ჩვენ შეჩელობას ექნება მათთვის გასაგებ ენაზე ტიტრები და იმედი გვაქვს, რომ მოგვისმენენ.